ზუგდიდის რაიონის სოფელ ანაკლიაში ახალგაზრდული ბანაკი დამსვენებლებს უკვე იღებს. ქართულ სტუდენტებთან ერთად ახალგაზრდები აქ ბელორუსიიდანაც ჩამოვიდნენ. ამის პარალელურად განმუხურთან ახლოს მაღალი კლასის სასტუმროების მშენებლობასაც გეგმავენ. ტელეკომპანია ოდიშის ჟურნალისტები უფრო დეტალურად მოგიყვებიან, რა ღონისძიებები იგეგმება სტუდენტებისთვის და რით იქნება მიმზიდველი წელს ბანაკი სოფელ ანაკლიაში. ეს ტერიტორიაა, რომელიც ცოტა ხანში საკურორტო ზონად იქცევა. ზუგდიდის რაიონის სოფელ ანაკლიაში უკვე რამდენიმე თვეას რეაბილიტაციო სამუშაოები დაიწყო. შენდება მაღალი კლასის სასტუმროები. თუმცა სანამ აქ დაგეგმილი სამუშაოები სრულსახეს მიიღებს, პრეზიდენტის პროგრამით უკვე გაიხსნა პირველი საერთაშორისო ახალგაზრდული ბანაკი. პატრიოტთა ბანაკში დილა ასე იწყება: ენთუზიაზმით, შემართებითა და ყველაზე ენერგიულად. დილის ვარჯიშები, შემეცნებით გასართობი პროექტები, პოდიუმი, დისკოტეკა, ჰიმნი. დღეს ეს განრიგია ყველამ კარგად იცის. ყველა საკუთარი მოვალეობა აკისრია. ყველა რაზმს საკუთარი ლიდერი ყავს, რომელიც ყოველთვის რჩევას და მითითებას იძლევა. დღის განმავლობაში ჩვენ გვაქვს როგორც კულტურული, ასევე სპორტული ღონისძიებები სხვადასხვა სახეობებში. დღეს მაგალითად დღეს მთელი რაზმი ვეჯიბრები სხვადასხვა რაზმებს. ამ ბანაკში არის 8 რაზმი და ეს 8 რაზმი ერთმანეთს ეჯიბრება სხვადასხვა სახეობებში სპორტული ღონისძიებებისა. დღევანდელი პატრატო ბანაკი შედგება დაახლოებით 50 უცხოელი სტუმარისგან და 150 ქართველი პატრიოტისგან. დილა იწყება 9 საათზე ვარჯიში, რა თქმა უნდა. ყველა ძალიან დიდი მონდომებით, ენთუზიაზმით ეკიდება ამ ყველაფერს. შემდეგ არის უკვე შეჯიბრებები, სხვადასხვა სპორტული ღონისძიებები, ასევე პოდიუმი და, რა თქმა უნდა, ბოლოს დისკოტეკა. თანამედროვე ევროპული სტანდარტების შესაბამისი ბანაკი ცნობილ ფირმა ლეგოს სტილში აგებული. ახალი ბანაკი განმუხურთან ახლოს რუსების მიერ გადამწვარ პატრიოტთა ბანაკთან აშენდა. ის 27 მაისს საზეიმოდ გაიხსნა და სეზონზე უამრავ დამსვენებელს ელის. პატრიოტთა ბანაკი პატრიოტებს სექტემბრის დასაწყისამდე მიიღებს. ეს იყო პრეზიდენტის ინიციატივა. ამ ბანაკში ისვენებს 300-მდე ახალგაზრდა, ძალიან ბევრი სტუმრები ყავს უცხოეთიდან, პირობითად ამ ნაკადზე არიან ბელარუსიდან 56 მონაწილე, იგეგმება პოლონეთიდან, სომხეთიდან და ძალიან ბევრი ქვეყნებიდან ახალგაზრდების ჩამოსვლა, იქნება გასვლითი პროგრამები. ყველა დიდ მნიშვნელობა ჩვენ ვაიწეთ არაფორმალურ განათლებას, ანუ გარდა იმისა, ბავშვები ბანაკში ისვენებენ, ასევე განათლებას იღებენ და არის გასართობ შემეცნებით. წლიდან პლანზე ჩვენ ვცდილობთ გავაუმჯობესოთ, დავხვეწოთ და ხედავთ თვითონაც შენობა უკვე ევროსტანდარტებთან არის მიახლოებული, ინფრასტრუქტურა და ყველანაირად ვცდილობთ, რომ ბავშვებს კარგი და კომფორტული გარემო შეუქმნათ. ამჟამად ყავს სტუმრები ბელორუსიიდან, რომელიც არიან ძალიან კმაყოფილები ჩვენი ბანაკით, არიან აგრეთვე ქართველები. ბავშვები ჩამოსული საქართველოს ყველა კუთხიდან. ჩვენი მოვალეობაა, პირადად ჩემი და მთელი ბანაკის მოვალეობაა, მაქსიმალურად გაერთონ, მაქსიმალურად მიიღონ მონაწილეობა სპორტულ ღონისძიებებში, კულტურულ ღონისძიებებში და ფიქრობ დაუვიწყარი დღეების მოწმენი გახდებიან. ეს ნაკადი განსაკუთრებული იმით არის, რომ აქ 150 ქართულ სტუდენტთან ერთად დაახლოებით 50-მდე ბელორუსელი სტუდენტი ისვენებს. თითოეული მათგანი აღფრთოვანებულია საქართველოთი და ამბობენ, რომ აქ გატარებულ დღეებს არასოდეს დაივიწყებენ. ისინი ჩვენი კამერის ობიექტივში თავიანთ ემოციებზე თავმომატყვებიან. Мы приехали в лагерь отдыхать. Первое впечатление, когда увидели лагерь, нам сначала как-то так показалось, ну, что-то странно, как-то непонятно. Вот, буквально уже через час, когда мы познакомились, увидели всех, кто здесь работает. Отдыхает тоже. Очень понравилось, очень приятно со всеми общаться, весело. Вар ძალიან ყმაყოფილი. Ვართავთ დისკოტეკებს და SMS შოუებს და ძალიან ყმაყოფილი ვარ და მომავალშიც ვაპირებ, რომ ბანაკში ჩამოვიდე, იმიტომ რომ ძალიან მომეწონა. გვაქვს გამამხნევებელი ვარჯიშები და ძალიან მომწონს აკაურობა, თქვენ ხედავთ, რომ ძალიან ლამაზია და ამ ყველაფრისთვის დიდი მადლობა მინდა მოუხადო ჩვენ ხელმძღვანელობას. გახლავართ რუსთავიდან. ძალიან დიდი შეფერწება დატოვა ჩემში აკაურობამ და არა მარტო ჩემში. არის მაქსიმალური გართობა და არის ყველა კმაყოფილი. დღეს სრულდება. პატრიოტებმა ლიდერებისგან რჩევები უკვე მიიღეს.
აწი ფიქრი ხოლმდელ დღეზე იწყება. ისევ ახალი გეგმებით, ახალი იდეებითა და ახალი შემართებით.